მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო, დღეს ჩვენი სამყაროს მე-11 გადაცემის წარდგენას გავაკეთებთ. თქვენ გემახსოვრებათ, ვინც ჩვენ გადაცემებს თვალს ადევნებს, გემახსოვრებათ, რომ ჩვენ ბევრ სხვადასხვა საკითხზე ჩავწერეთ გადაცემები, როგორც არის მითები, ზღაპრები, ლეგენდები და ასევე ჩავწერეთ გადაცემა, რომელიც განიხილავდა რომელშიც განვიხილავდით ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებას ადამიანებისა ამა თუ იმ საკითხის მიმართ. კერძოდ ეს იყო მეხუთე გადაცემა, როდესაც ჩვენი სტუმარი იყო ფსიქოლოგი სალომე ემხვარი, რომელმაც აგვიხსნა თუ როგორ იწყება ბავშვობიდან ამ სამყაროში მოსვლა, ამ სამყაროს შეცნობა ბავშვის მიერ და შემდეგ ნელ-ნელა ჩართვა სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში, რომელიც არის აუცილებელი ნაწილი ჩვენი ცხოვრების, იმიტომ რომ ადამიანი არის არსება, რომელსაც სოციალური ურთიერთობების გარეშე ცხოვრება არ შეუძლია და ეს სოციალური ურთიერთობები იმდენად მნიშვნელოვანია, რომ საჭიროა და კარგი იქნება თუ გავიცნობიერებთ მის მნიშვნელობას, დავინახავთ და გავითვალისწინებთ ჩვენი ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების მიღებისას. ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიე ჩემი მეგობარი ზურა ბრაჭული, რომელიც თავის თავს თვითონ წარგვიდგენს. მოგესალმები ზურა. გამარჯობა ნოდარ. მე ვარ პროგრამისტი, ბოლო რამდენიმე წელია, დაახლოებით 10 წელია ვმუშაობ ხელოვნური ინტელექტის სფეროში. ვაპროგრამებ და ვწვრთნი ნეირონულ ქსელებს სხვადასხვა ამოცანების ამოსახსნელად. ხო. თან საქართველოში არა ხარ. ხან საქართველოში ვარ, ხან არა. კი, ეს რამდენიმე წელიწადში ერთხელ ევროპაში, ამერიკაში, კანადაში. კანადაში. ხო. საკუთარი კომპანია გაქვს, როგორც ვიცი, ხო? კი, რა სტარტაპები. ჩვეულებრივ სტარტაპები, რომელიც ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო მიმართულება, მაგრამ ეგ ამ მაგ საკითხზე რა დამოკიდებულება აქვს ადამიანს და ხელოვნურ ინტელექტს? ხელოვნურ ინტელექტს, მაგაზე ცოტა გადაცემის ბოლოსკენ გადავალთ. ჩვენ ახლა დავიწყოთ იმ საკითხით, რაც მე და შენ უნდა გვახსოვდეს, მე ძალიან კარგად მახსოვს ჯერ კიდე საბჭოთა დრო, როდესაც ცარიელი მაღაზიები იყო, ცარიელი დახლები და ვადაგასული კონსერვები დალაგებული, ანუ რომელი რაღაცა კონსერვი ეტყობა ხარისხით არ ვარგოდა და არ გაიყიდა და იმით იყო შევსებული თაროები. ესეთი მაღაზიები მახსოვს ძალიან კარგად ჩემი ბავშვობიდან. ხო. და ასევე ძალიან კარგად მახსოვს როგორი ძნელი იყო დაუშვათ თუნდაც უბრალოდ პურის ყიდვა, ჩემთვის ეს ბავშვობაშივე უკვე პრობლემა იყო. 90-იანი წლები ხო გახსოვს? ჩემს ბავშვობას 70-იანებში იგივე პრობლემა მქონდა. ბავშვი რო ვიყავი და რიგში რო ვიდექი ხოლმე და აი სულაც არ იყო სასიამოვნო პერიოდი. სასიამოვნო იყო პურს თუ მოიგიდებდი ხელში, მერე კარგი იყო. მოკლედ ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ამაზე კიდე ცალკე გადაცემას გავაკეთებთ და ძალიან რო არ დავშორდეთ ახლა ჩვენს ასე ვთქვათ ძირითად თემას, რაც არის ადამიანებს შორის ურთიერთობა და არა ის სისტემა, რომელშიც ვცხოვრობდით. მე მინდა ეს განვიხილოთ ჩვენი ბავშვობის დროიდან, რაც ჩვენ გვახსოვს, როგორი ურთიერთობები ყალიბდებოდა ადამიანებს შორის, როგორი დამოკიდებულება ქონდა მეზობლებთან, მეგობრებთან, ნათესავებთან, თუნდაც იგივე ამ ავადსახსენებელ 90-იანებში, როდესაც ყველას ძალიან გვიჭირდა და შემდეგ ნელ-ნელა გადავალთ იქითკენ, რაც იმ საკითხებისკენ, რომელზეც თავში ვთქვით. კეთილი. ადამიანური ურთიერთობები ალბათ ძალიან ბევრნაირად შეიძლება დაჯგუფდეს. არის ეკონომიკური ურთიერთობები ადამიანებს შორის, არის ფიზიკური ურთიერთობები ადამიანებს შორის, ნათესაური ურთიერთობები ადამიანებს შორის. ადამიანები ყოველთვის ცდილობენ რაღაც ჯგუფები ჩამოაყალიბონ და იურთიერთონ ერთმანეთთან. მე მგონი ეკონომიკური ურთიერთობების ცალკე გამოყოფა ცოტა რთული ამბავია, იმიტომ რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება ეკონომიკურია, რაც არ უნდა მიიღოს ადამიანმა. ხო, იცი არის ესეთი გამოთქმა, რაზეც არ უნდა საუბრობდნენ, საუბრობენ ფულზე. ხო. ხო. შეიძლება მასეზაც ითქვას, ხო. და შემოიყვანო ასე ვთქვათ გვერდიდან ეკონომიკა. ხო, გვერდიდან ეკონომიკა შემოიყვანო. ფულიც რომ არ იყოს და უბრალო ურთიერთობები იყოს, მაგალითად წავიდეთ თუ არა, დაუშვათ გავისეირნოთ თუ არა ბაღში. ესეც ეკონომიკური გადაწყვეტილებაა, მე მირჩევნია ჯდომა, თუ მირჩევნია მეგობართან ერთად ბაღში გასეირნება, ეკონომიკური გადაწყვეტილება. ხო, ეკონომიკური ურთიერთობა, იმიტომ რომ ნებისმიერი მოქმედება, მოძრაობაც კი შენ რღვეულობს რაღაც ენერგიის დახარჯვას. ხო და ეს ენერგია შეგიძლია შეაფასო. და ღირს ამ ენერგიის დახარჯვა თუ არა. აი მაგალითად გონება ყოველთვის ცდილობს რომ ენერგია დაზოგოს. კი, რა თქმა უნდა. ამიტომ ურჩევნია მზა პასუხი, ვიდრე ანალიზი. ხო, გონება რომ ყველაფერს აანალიზებდეს, ჩვენ ვერასოდეს ვერ მივიდოდით პასუხამდე, იმიტომ რომ ახლა მიუხედავად იმისა, რომ მე ვიცი ტელეფონში როგორ ხდება და უშად ჩაწერა, დაშიფრვა, გადაცემა რაღაცები, მე რო ეს გავიაზრო ყოველი მესიჯის, ანუ ყოველი შეტყობინების გაგზავნისას შეუძლებელი იქნებოდა მესიჯის ის შეტყობინების აკრეფა და გაგზავნა. ამიტომ შენ ადამიანი, მარტო შენ და მე არა ყველა, იყენებს მხოლოდ იმ ნაწილს და მხოლოდ იმ ნაწილის გარკვევამდე მივდივართ, რამდენიც საჭიროა ამა თუ იმ ქმედების გასაკეთებლად. და ეს მიდგომა ეხება არა მარტო რამე კონკრეტულ ქმედებას, არამედ ურთიერთობებსაც ადამიანებს შორის. ხო, ადამიანების ურთიერთობებს ეხება, რა თქმა უნდა, მაგალითად კოლეგებთან ურთიერთობა, მეზობლებთან ურთიერთობა, ყველაფერი ერთმანეთშია. ჩვენ ადამიანებს ერთმანეთთან ურთიერთობა გვქონდა იმდენად, რომ იმ პერიოდში, როდესაც სერიოზული გაჭირვება იყო, ადამიანებს უჭირდათ ყველგარი საცხოვრებელი საჭიროებების მოპოვება, დაწყებული ნავთიდან დამთავრებული პურით თუ პირიქით. და ამ დროს გამოჩნდა ადამიანის თვისება, ახლობლების თვისება, რომ ისინი ერთმანეთს ეხმარებოდნენ. გადახმარებებს ხელს უწვდიდნენ ყოველ ჯერზე და ნუ მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, კონფლიქტებიც იყო, ძირითადად ეს დაგვანახა, რომ თუ ადამიანებს უჭირთ, იქ გამოჩნდება თუ რამდენად ერთმანეთის გამტანები არიან ისინი. და ეს ურთიერთობები უშუალო და ასე ვთქვათ, მეგობრული თუ ერთმანეთის გამტანი ურთიერთობები ნელ-ნელა ჩანაცვლდა თუ შეივსო, ესეც საკითხავია, სოციალური ქსელებით, რომლებიც ნელ-ნელა გამოჩნდა, შემოვიდა ჩვენს ცხოვრებაში 2000 წლებიდან. რა შეცვალა ამ სოციალური ქსელი? მე არ მახსოვს ახლა რომელი სოციალური ქსელი იყო პირველი, მაგრამ რა შეცვალა, რა შეიცვალა მისი შემოსვლით? როგორც კი გაჩნდა ინტერნეტი, ერთ-ერთი პირველი ფუნქცია, რომელიც ინტერნეტს ჰქონდა, ეს იყო ელექტრონული ფოსტა. კი. ძალიან ბევრისთვის ინტერნეტი დაიწყო ელექტრონული ფოსტით. ნუ ეგ 2000-იანიდან ეს იყო თავისთავად შეიძლება ჩათვალო, რომ ესეც არის რაღაც სოციალური ქსელი, როცა შეგიძლია ერთ ან რამდენიმე ადამიანს ძალიან სწრაფად გადაუგზავნო ინფორმაცია. ეს საფოსტო პროტოკოლმა ეს ყველაფერი შექმნა და ძალიან გაამარტივა და დღესაც ძალიან პოპულარულია. უბრალოდ ამ ქსელთან მუშაობა იყო ძალიან ძნელი, იმიტომ რომ ჯერ თვითონ ინტერფეისი, ურთიერთობა, ეს სისტემა არ იყო ჩამოყალიბებული. ამის მერე ჩნდება ბევრი სხვა, მაგალითად ICQ, Miranda, რომელიც აძლევდა ადამიანებს უკვე ერთმანეთთან სატელეფონო საუბარი გაეკეთებინათ, დაერეკათ ერთმანეთთან, ესაუბრათ, ელაპარაკათ. მაგრამ მერე 2000-იან წლებში ხდება ძალიან საინტერესო მომენტი. უცებ იწყება ყველა მედიის გაციფრვა. ტექსტი ხდება ციფრული, სურათი ხდება ციფრული, ვიდეო ხდება ციფრული, მუსიკა ხდება ციფრული, შენი მდებარეობა, კოორდინატები ხდება ციფრული და ეს ყველა მიცის. შენი მარშრუტი ხდება ციფრული. და აი ამ ყველაფერმა ერთად მოიყარა თავი და კიდევ რა, ამას დაემატა ის, რომ გაჩნდა სმარტფონი. პირველი ტელეფონი, iPhone-ი, რომელსაც ეს ყველაფერი შეეძლო, რომ გაეკეთებინა. იყო ავტონომიური მოწყობილობა და ამან ყველაფერმა გააკეთა ძალიან დიდი ბიძგი, რომ სოციალური ქსელები განვითარებულიყვნენ. ახლა წარმოიდგინე, რომ ხარ, გაქვს Facebook-ი, გყავს მეგობრები, მაგრამ არ არსებობს ციფრული ფოტოგრაფია. ხო. შენ იღებ მაგალითად შენი ყავისა და კრუასანის სურათს. ელოდები როდის გათავდება ფირი შენს ფოტოაპარატში. მიდიხარ ლაბორატორიაში, აბეჭდი ამ სურათებს, მოგაქვს სახლში, ასკანირებ და აგზავნი. ხო და აი ამიტომ როცა უცებ ყველა მედია გახდა ციფრული, ეს სოციალური ქსელი, სოციალური ინტერნეტით ურთიერთობა გახდა აბსოლუტურად შესაძლებელი. საინტერესოა. და გახდა ძალიან მარტივი. ეს ყველაფერი მოხდა ალბათ დაახლოებით 2007-2008 წლის პერიოდში. აი ახლა ისე მგონია თითქოს სულ ასე იყო ისეთი შეგრძნება, რომ იმდენად არ მოჩვეულდა, ჯერ 20 წელიც არ გასულა ეს. ხო, წარმოიდგინე ახლა ამ პერიოდმა მოიტანა რა? ნივთები, ძალიან ბევრი ცნება, რომელიც ადრე იყო კონკრეტული, გახდა აბსტრაქტ, გახდა ხელშეუხებელი, მაგალითად მუსიკა. მაგალითად, როცა 80-იან წლებს გაიხსენებ, მუსიკას ჰქონდა ფორმა, ეს იყო კასეტა, ეს იყო დისკი, ვინილის დისკი. აი ამ იმან გაციფვრამ ეს მუსიკა გადააქცია იმად სტრიმად, რომელიც შეგიძლია არც ჩაიწერო როგორც ფაილი, ისე მოусმინო შენს მოწყობილობაზე. ესევეა ფოტო. ფოტოსურათი მაშინ იყო არა მარტო თვითონ ფოტოსურათი მატერიალური, არამედ ყველაფერი იმასთან დაკავშირებული, მთელი პროცესი იყო იმის უკან. ეს ყველაფერი უცებ გახდა ციფრული და ჩაეტია ერთ მოწყობილობაში. ამ ყველაფრის მერე სოციალური ქსელი გახდა შეუძლებელი რომ არ მომხდარიყო. იმიტომ რომ ადამიანებმა დაიწყეს გაცვლა უკვე ყველაფრის, რაც მათ გარშემო. შენ შეგიძლია აჩვენო შენს მეგობარს მეორე კონტინენტზე, რას ჭამ, რას ხედავ, რას უსმენ, რას კითხულობ, ერთად უყუროთ ფილმს, ესეც კი შეიძლება. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ციფრული და ყველაფერი შეიძლება ინტერნეტში გაატარო. ხო, ან ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დაგვემატა უამრავი და რა სიტყვა შეიძლება კიდე იხმაროს კაცო, ძალიან დიდი საშუალება, რომ კომუნიკაცია გავზარდოთ ერთმანეთში. კომუნიკაცია გავზარდოთ ერთმანეთში. მაგრამ მეორე მხრივ რაღაცა დავკარგეთ კიდეც, ხო? მაგალითად დავკარგეთ ამ ციფრული ტექსტით ემოციების გადაცემის შესაძლებლობა. როცა შენ ბეჭდავ მესიჯს, იმისათვის რომ გადაცე ეს მესიჯი სარკასტულია, იუმორისტულია, რეალურია თუ შეკითხვაა, იყენებ ემოჯიებს. კი. პატარა სურათებს, რომლებიც ემოციის შემცვლელია, რომლის ფუნქციასაც ადრე ტონალობა ან სახის გამომეტყველება ყოფნიდა. მაგრამ დღეს იმისათვის რომ ეს ციფრული გახადო, დღეს ყოველ შემთხვევაში ეს არის დღევანდელი დღის დღეს ნაპოვნი საშუალება, ვხმარობთ ამ ემოჯიებს. მაგრამ 2000 წლები კიდევ ის არის, რომ ამ წლებში დაიწყო ძალიან დიდი მიგრაციები ქვეყნებს შორის. ძალიან ბევრი ადამიანმა დატოვა თავისი ქვეყანა, წავიდა სხვა ქვეყანაში სასწავლებლად, სამუშაოდ, ოჯახები გაიხლიჩა, მეგობრები გაიხლიჩნენ. აი ესეც ძალიან დაეხმარა სოციალურ ქსელებს, რომ პოპულარული გამხდარიყო და ხო, ახლა ძნელია მაგალითად, როდესაც ადამიანი წასულია სამუშაოდ იტალიაში, ძალიან ბევრი არის ქართველი წასული იტალიაში, საბერძნეთში, ესპანეთშიც არიან, ამერიკაშიც. და შეუძლებელია რომ ადამიანი ახლობელი დაუშვათ იგივე ოჯახის წევრი მოინახულო თვეში ერთხელ თუნდაც ამ ხელა მანძილზე არა მარტო დროის, არამედ თანხის პრობლემაც არის მათთვის, ხო? და შესაბამისად არა და იგივე მე იქ წასული ადამიანები მე ვიცი რომ სადაც არ უნდა იყვნენ, ვისაც ვიცნობ, ჩემი ახლობლები იქ არიან ფიზიკურად, მაგრამ ცხოვრობენ აქ, საქართველოში. და ეს ისეთი განცდა, რომლის დაძლევაც ალბათ ადვილი ამბავი არ იქნება ბევრისთვის და ერთადერთი საშველი ისევ სოციალური ქსელია. ასე ვხედავ. ხო, სოციალური ქსელია. არა მარტო სოციალური ქსელი. აი წარმოიდგინეთ, დღეს შეიძლება იცხოვრო რომელიმე ქვეყანაში. არ იცოდე ამ ქვეყნის ენა. კი. ყველაფერს აკეთებდე სახლიდან გაუსვლელად. შეიძლება ამ დროს შენი სამსახური იყოს მესამე ქვეყანაში. აი ცხოვრობ მაგალითად თბილისში, უყურებ ქართულ გადაცემებს, უსმენ ქართულ მუსიკას, ელაპარაკებ ქართულ მეგობრებს, გააღებ კარებს და იქ საფრანგეთია. თურმე იქ კარს გარეთ საფრანგეთია, კი. ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, დღევანდელ რეგიონში თან ძალიანაც უპრობლემოდ. უპრობლემოდ შეიძლება მაგის გაკეთება. ხო, არა, ადრეც შეიძლებოდა ალბათ იმის გაკეთება, რომ დაუშვათ თუნდაც 100 წლის წინ თუ უცხოეთში წახვიდოდი და იქ ქართულ წიგნებს დადებდი, ქართულ დროშას ან რაღაცა ეგეც საქართველოში იქნებოდი, მაგრამ კომუნიკაცია არ გექნებოდა საქართველოსთან. ხო, კომუნიკაცია ხო შეზღუდული იყო მარტო ძირითადად სატელეფონო საუბრები. ხო. სატელეფონო საუბრები და წერილები. ხო, ამ წერილებს კიდევ დრო ჭირდებოდა. ძალიან ნელი იყო და ახლა ფაქტიურად უშუალო ურთიერთობა გაქვს, მომენტალურად ღებულობს მეორე მხარე. მეორე სოციალური ქსელები სხვა არ არის მარტო კომუნიკაცია. სოციალური ქსელები ეს არის გამოცემები. აი როცა შენ შედიხარ და კითხულობ რაღაც ლენტებს ამ სოციალურ ქსელში, შენ კითხულობ ფაქტიურად ჟურნალს, გაზეთს, რომელსაც თვითონ მომხმარებლები ქმნიან. ხო. საქმე საინტერესო ის არის, რომ ფაქტიურად იმ დონემდეა მისული ეს სოციალური ურთიერთობები, რომ ყველა ადამიანი თვითონ არის გამომცემელი რეალურად და შეგიძლია გახდე გამომცემელი, შეგიძლია გახდე ტელეპროდიუსერი, YouTube-ზე გქონდეს არხი, სადაც შეგიძლია. იმაზე მეტი მომხმარებელი გყავდეს, ვიდრე ზოგიერთ სატელევიზიო არხს აქვს. კი, თუკი მოახერხებ ადამიანების დაინტერესებას. თუკი მოახერხებ ადამიანების დაინტერესებას. თუ მოახერხებ გაყიდვას შენი ინფორმაციის. კი. ანუ ესე იგი სოციალური ქსელების შემოსვლა, როგორც Facebook-ია თუ Instagram-ია თუ Twitter-ია თუ რაღაცა, YouTube-ი თუ რა ვიცი, რომელიც არ უნდა აიღო, ფრიად მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ადამიანის ცხოვრებაში და თან ისე ბუნებრივად არის შემოსული, რომ ჩვენ მის გარეშე ადამიანთა ალბათ ძალიან დიდ უმრავლესობას, ალბათ ყველა არ ხმარობს, მაგრამ დიდ უმრავლესობას მის გარეშე ცხოვრება არ შეუძლია. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ახლა კიდე ერთი გადატრიალება არის დაწყებული, რომელსაც ჩვენ ვეძახით ხელოვნურ ინტელექტს. ეხლა ხომ მითხარი, რომ ხელოვნური ინტელექტის თაობაზე მუშაობ და იქნებ თავიდან სანამ უშუალოდ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამან საზოგადოებაზე, იქნებ ვთქვათ, კი, მაგრამ რა არის ხელოვნური ინტელექტი, რას ნიშნავს ის ინტელექტია მართლა? რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტი არ არის ინტელექტი, მაგრამ ეს არის ყველაზე ახლოს ინტელექტთან, რაც კაცობრიობას როდესმე შეუქმნია. ძალიან ბაძავს ხელოვნური ინტელექტი ნამდვილ ინტელექტს, ძალიან გავს, შეუძლია გაიაროს ტესტები და დაარწმუნოს ადამიანი, რომ ადამიანია და არა ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ პრინციპულად ძალიან განსხვავდება. მაგრამ ეს არ არის პრობლემა. აი თავის დროზე, როცა ადამიანს გაუჩნდა მოთხოვნილება, შეექმნა ტრანსპორტი. რომ დაეწყო მიბაძვა, როგორ მოძრაობენ ცხოველები. დაკარგავდა ძალიან ბევრ დროს ამ ცხოველის მოდელირებაში და შეიძლება არაფერი არ გამოსულიყო. მაგრამ ადამიანმა დაიწყო სხვა გზიდან, დაიწყო ბორბლიდან. ეს ბორბალი განავითარა. ბორბალი ასრულებდა იგივე ფუნქციას, გადაადგილდებოდა რაღაც, ამარტივებდა ამ გადაადგილებას, მაგრამ სხვანაირ მეთოდს ხმარობდა. და იქამდე მივიდა, რომ ბოლოს ცხოველთა სამყაროში ბორბლის ის არ არ არის, იმიტომ რომ ფაქტიურად ცხოველთა სამყაროში ძნელია შექმნა, იმიტომ რომ ეს არის ორი ერთმანეთთან დაუკავშირებელი ნივთი, ღერძი და ბორბალი. ხო. რომელთანაც აი ფიზიკური კავშირი ძალიან ძნელია. ალბათ ერთ-ერთი უდიდესი გამოგონება. მაგრამ ეს ბორბალი როცა ბოლოს ისე განვითარდა, ბორბალია ფაქტიურად ყველა დაზგი, რომელიც რაღაცას ჩარხავენ, ბორბალია ელექტროსადგური, ბორბალია ის. მივედით იქამდე, რომ Boston Dynamics-მა შექმნა რობოტი, რომელიც დარბის როგორც ძაღლი. აი, ის ბორბლებზეა ისიც? არა, ბორბლებზე არ არის, მაგრამ ხო მივედით იქამდე და ბორბალი იყო ერთ-ერთი დამხმარე საშუალება, რომ ამ გამოგონებამდე მივსულიყავით. ამიტომაც იცი ახლა ხელოვნური ინტელექტი ჯერ გავს ინტელექტს, ძალიან გავს, მაგრამ ინტელექტი რა თქმა უნდა არ არის. ხელოვნური ინტელექტი ეს არის ძალიან კარგად ორგანიზებული ცოდნა. სტრუქტურირებული ცოდნა. სტრუქტურირებული, ორგანიზებული ცოდნა, რომლიდანაც შეგვიძლია გამოვიღოთ ნებისმიერი მიმდევრობა სიტყვების. და ეს სიტყვები ჩვეულებრივ არ განსხვავდება ადამიანის მიერ შეთხზული ფრაზისაგან. კი. აი, თუ არსებობს რამე მეთოდი, როდესაც დავუშვათ ხელოვნურ ინტელექტს ურთიერთობები, მიხვდე აი ამ პასუხების უკან ხელოვნური ინტელექტი დგას თუ ადამიანი? რანაირად შეიძლება კითხვების დასვა ისე, რომ ეს ინფორმაცია ამოიღო? როცა ხელოვნურ ინტელექტს ასწავლი, ეს ტექსტი, რომელსაც ნეირონული ქსელი კითხულობს, ტრანსფორმერი. ტრანსფორმერი, რომელიც კითხულობს, გადის ძალიან ბევრ ფენებს. ამ ფენებში თითოეულ ფენაში რაღაც ხდება. მაგალითად, პირველ ფენაში შენი ტექსტი იშლება ტოკენებად. ტოკენი შეიძლება იყოს ერთი ასო ამ ტექსტის, შეიძლება იყოს მთელი სიტყვა, ან შეიძლება იყოს სიტყვის ნაწილი. ტოკენი საიდან მოდის ეს ტერმინი, რას ნიშნავს? ტოკენი ეს როგორც მონეტა, როგორც ყველაზე პატარა ეს ელემენტი. ტოკენი ეს არის აი როგორც მეტროში იხდი მაგალითად, პატარა მონეტა. არა, კი, ეგ ფიზიკურად კი ვიცი, მაგრამ აი რა სახელები ხო იცი, ისა ნამდვილად არ ვიცი წარმომავლობა. ანუ ერთეულები ერთეულია ინფორმაციის, ერთეული ინფორმაციის. ხო, რომელიც შეიძლება ასოც იყოს და შეიძლება სიტყვაც. შეიძლება ასო იყოს. თუ ჩვენ ავიღებთ ამ ტექსტს და დავშლით ასოების დონეზე. ხო. ამ შემთხვევაში ჩვენ გვეცოდინება ამ ენაში რომელი რა სიგრძის სიტყვებია ძირითადად, რომელი ასოების შეთანხმებაა ყველაზე ხშირი,. ესეთ ნეირონულ ქსელს ბოლოს არ ექნება შესაძლებლობა, რომ შექმნას ახალი ტექსტი. ხო, მოდი არ დაგავიწყდეს ისა, ახლა მინდა რომ ისიც განვმარტოთ, რატო ვეძახით ნეირონულ ქსელს? ნეირონული ქსელი ცოცხალი ორგანიზმის შემადგენელი ნაწილია და ეს ხო ცოცხალი ორგანიზმი არ არის. იმიტომ რომ სულ პირველად როცა დაიწყო ეს ხელოვნური ინტელექტი, ყოველთვის ცდილობდნენ რომ მიებაძათ ნეირონებისთვის. იქნებოდა ნეირონები, ელექტრონული ნეირონები, რომლებიც ერთმანეთთან ისევ იყო დაკავშირებული, როგორც წარმოგვიდგენია, რომ არის დაკავშირებული ტვინში. აჰა. დღევანდელი ტრანსფორმერი. ანუ ანალოგიაა და ამიტომაც ვეძახით ნეირონულ. თორე დღევანდელი მაგალითად ეხლა ჩვენ რო ავიღოთ ყველაზე ცნობილი GPT. GPT არის დაფუძნებული ტრანსფორმერზე. ეს მეთოდიკა არის Google-მა გამოცა 2017 წელში პატარა სტატია, რომელშიც იყო აღწერილი, როგორ მუშაობს ტრანსფორმერი. ამან დაუდო საფუძველი მთელ ამ თაობას ხელოვნური ინტელექტებისას. ფაქტიურად ეს GPT, Grok-ი, Google-ის ეს ყველანი არის დაფუძნებული ამ ტრანსფორმერზე. ანუ ტრანსფორმერის გარეშე ვერც ერთი ვერ იმუშავებს. ტრანსფორმერი ეს არის მეთოდიკა, ეს არის ალგორითმი, როგორ გაანალიზო ტექსტი და როგორ აქციო მანქანურ ცოდნად. აჰა. ანუ ეს მეთოდიკაა და არა რამე პროგრამული პროდუქტი. არა, ეს არის ალგორითმი, რომელიც მერე პროგრამად უნდა ჩამოყალიბდეს. არსებობს ესეთი პროგრამები, არის ძალიან ბევრი ვერსია, არის open source-იც, ანუ შეგიძლია გადმოიწერო და შენ თვითონ ანუ ღია კოდი, შენ თვითონ შეგიძლია შეისწავლო ეს კოდი, შენ თვითონ შეგიძლია დაამატო. აი მახლა მაგალითად პირველი ტრანსფორმერები იყო დაახლოებით 2, 3, 4 ფენა. ხო. აი პირველი ფენა, როგორც გითხარით, ვთქვათ, გაანალიზებს დაშლის ტოკენებად. ტოკენი შეიძლება იყოს 100. თუ დავშალეთ 100-მდე, ესეთი ნეირონული ქსელი მერე ვერ შეძლებს სწორი ტექსტის გენერირებას. იმიტომ რომ იმან სიტყვები არ იცის, მაგრამ იცის ასოები. მაგრამ შეძლებს ახალი აი ტექსტის გაკეთებას, რომელიც თითქოს ქართულია. თითქოს ინგლისურია. მაგრამ თუ მან სიტყვის შედგენა სიტყვები არ იცის, შეადგენს ახალ სიტყვას, რომელის მნიშვნელობაც გაუგებარი იქნება. გაუგებარი იქნება, მაგრამ როცა კითხულობ, ყურში იქნება თითქოს ქართულს უსმენ. ან თითქოს ინგლისურს. ისე ასეთ ქართულს მოусმენდი, იმიტომ რომ საინტერესო. სულ მაინტერესებს როგორ ჟღერს ქართული ენა უცხო ყურისთვის. ხო, რომ როცა არ გესმის ეს სიტყვები. ხო, იმიტომ რომ ახლა მე ვერ მე შემიძლია შევადარო იტალიური და ჩინური ერთმანეთს, იმიტომ რომ არც ერთი არ მესმის, მაგრამ იტალიურის მუსიკალობა მესმის და ჩინურის ხო და აი თუ ტოკენიზაციის დეტალიზაციას ესე დაწევ ქვევით ასოებამდე, მაშინ უკვე ეს სისტემა ისწავლის არა სიტყვებს, არამედ ასოები როგორ არის ამ ენაში. ხო, მაგრამ მუსიკალობაც ხო დაიკარგება მაგ დროს, იმიტომ რომ არა, იცი რა საინტერესოა. მუსიკალობა არის რა კომბინაციები დგება. მე გამოგიგზავნი ლექსს და წერილს მაგ ქართულს. აი ძალიან მაინტერესებს, ისე ამ გადაცემასაც დავურთოთ იქნება ეგ გამომიგზავნე. ამის, მაგრამ ჩვეულებრივ ტოკენი არის მარცვალი. აი მარცვლებად იშლება. მარცვალი ყველაზე მოხერხებული ის აღმოჩნდა ზომა, თვითონ სიტყვები არა, მარცვლები და თითოეული ინდექსირდება. ამის შემდეგ სისტემა იწყებს იმის განსაზღვრას, სად არის ზმნა, სად არის არსებითი სახელი, როგორი ისა აქვს, რა ქვია, გრამატიკული ფორმა, რა ტიპის ტექსტის ნაწილია, რა სტილია, რა ემოციური დატვირთვა აქვს ამ წინადადებას, ამ ტექსტს თუ რაღაცას და ეს ყველაფერი გროვდება უზარმაზარ მატრიცაში. აი ემოციურ დატვირთვას როგორ უნდა გებულობდეს ის? ემოციური დატვირთვის გაგება არ არის ძნელი იმის მიხედვით, იმიტომ რომ სიტყვების მიმდევრობა, აქცენტები და ესეთი რაღაცები. დაახლოებით 10-15 წლის წინ უკვე არსებობდა კოდი, რომელსაც მიცემდი ტექსტს და გეტყოდა ეს ტექსტი პოზიტიურია თუ ნეგატიურია, დამცინავია თუ ნეიტრალურია. ეს სისტემები არსებობს. და ესე ვის შემუშავებულია ეგ ტრანსფორმერი თავის დროზე? Google-მა გამოსცა, ხო? Google-მა გააკეთა ეს ტრანსფორმერი და 2017 წელი თუ 2018 წელი იყო წარმოადგინა. ღია წყაროდ დადო თავიდანვე? ღია წყაროდ დადო ალგორითმი. აჰა. და ამიტომ ამის შემდეგ შეგიძლია რომ შენ შექმნა შენი ტრანსფორმერი ამ ალგორითმის გამოყენებით. ეხლა დღევანდელი GPT-ები ესენი ყველა არიან ფაქტიურად ამ ტრანსფორმერის ბაზაზე. აი ეს GPT-T სწორედ ეს ტრანსფორმერია. GPT-ს კი ქვია მას chat GPT, მაგრამ ხო, generative ყველა იმას არ ქვია. არა, ყველას არ ქვია, მაგრამ აი ჩვენთვის ხო ყველაზე ცნობილი GPT, მაგრამ აი მაგალითად იგივე Grok-ი, იგივე ის არის ტრანსფორმერი, უბრალოდ ერთმანეთისგან განსხვავდებიან იმ მონაცემებით, იმ ინფორმაციით, რაც გამოიყენეს სწავლებისთვის. აი ახლა მაგალითად არა ამ იმაში, ამ უზარმაზარ მატრიცაში ერთდროულად არის არქაული ტექსტები, ძველი სახარება, შექსპირი, დოსტოევსკი, ნოდარ დუმბაძე, ის რა ქვია,. ჩესტერტონი, ყველა ერთად არის. ყველა სტატია, ამინდის პროგნოზები, კამათი ფორუმზე. და აი ამ უზარმაზარ მასივში თუ რამე ოდესმე მე დამიწერია, ისიც არის, ხო? ისიც იქ არის, ხო? ისიც იქ არის. და ეს მთელი ეს ინფორმაცია არის ორგანიზებული ისე, რომ როცა ჩვენ ვეტყვით, აი მაგალითად დამიწერე წერილი, ჩემს მეგობარ კოლეგას უგზავნი წერილს, იმის რომ მაგალითად ხვალ სამსახურში გამომიაროს ან რაღაცა ესეთი. ამ სისტემამ ჯერ პირველ რიგში უნდა იპოვოს ამ წერილის ფორმატი, უნდა მოარგოს იმას და დაიწყოს ამ წერილის აწერა. მაგალითად ამ წერილს არასოდეს არ დაიწყებს ისე, რომ აი ხელში ვიღებ კალამს და გიძღვნი სალამს და ასე. იმიტომ რომ ეს სტილიც გაანალიზებულია სწავლის დროს. თითოეული ამ ფრაგმენტის, თითოეული ამ წინადადების. მისინჯია სტილის მისცემ, ასეთი სტილის წერილი დამიწერე და გიწერს ისეთი სტილის წერილს. სტილი უნდა მისცე, თემა უნდა მისცე და სტილი შეგიძლია მისცე, შეგიძლია მისცე ეპოქა, შეგიძლია დაწეროს ისე, როგორც ილია ჭავჭავაძე დაწერდა, შეგიძლია დაწეროს ისე, როგორც გრიგოლ ორბელიანი დაწერდა. საინტერესოა. აი ადამიანს რო შეუძლია მესმის, მაგრამ ესე იგი რახან ხელოვნურ ინტელექტსაც შეუძლია. ხო და აი ეს ისე კარგად კეთდება, ისე კარგად აკეთებს ამას, რომ იქნება ილუზია ხელოვნური ინტელექტის. თორე პირველად როცა ეს ქაღალდები გამოქვეყნდა და ეს ინფორმაცია, მაშინ ინტელექტს არ ეძახდნენ, მაშინ ყველა ეძახდა ტრანსფორმერს. საინტერესო რა არის, იცი? მე ახლა რო ვიხსენებ, ჯერ კიდევ 90-იან წლებში იყო მოსაზრებები, რომ კომპიუტერი ჩანაცვლებდა ადამიანებს, ის შეიქმნებ, ის ფილმიც კი რო არის გადაღებული, როდესაც ხელოვნურმა ინტელექტმა თავის თავი აღიქვა და მერე დაიწყო ადამიანის მოშორება როგორც ასეთი, უფრო ადრეა გადაღებული, ვიდრე ხელოვნური ინტელექტი რეალობაში გაჩნდა და შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში, ხო? ანუ ეს არსებობდა ასე ვთქვათ მოსაზრების დონეზე, რაზეც ფილმებსაც კი იღებდნენ. ხო, აი მაგალითად ეხლა ხელოვნური ინტელექტი ხო პირდაპირ არის მაგალითად რობოტებთან დაკავშირებული, იმიტომ თუ გვექნება რობოტები, რობოტებს სჭირდება ინტელექტი, ეს ინტელექტი ალბათ ხელოვნური იქნება, ხო? აი მაგალითად 40-იან წლებში შეიმუშავა აზიმოვმა რობოტის სამი წესი. რომელიც რობოტმა არ უნდა დაარღვიო, ხო, კი, მერე 60-იან წლებში შემუშავდა უკვე ტესტი, როგორ უნდა შეამოწმო ეს მანქანაა თუ რობოტია. აი მაგალითად, აი ტესტი რომ მანქანა და რობოტი. წარმოიდგინე რომ შენ ესაუბრები ვიღაცას ფარდის უკან, არ იცი ის ადამიანია თუ რობოტი, მიხვდები თუ არა რომ ის რობოტია. თუ ხელოვნური ინტელექტი, თუ ვერ მიხვდები. ხო და ზუსტად მაგ კითხვა დავსვით ეხლა, როგორ უნდა მივხვდე ის ხელოვნური ინტელექტია თუ ადამიანი? დაუშვათ ვესაუბრები ვიღაცას იმით, რა ქვია, რომელიმე სოციალური ქსელით. და მე როგორ უნდა მივხვდე ადამიანი მელაპარაკება თუ რობოტი თუ მეორე მხრიდან? თუ კარგად ყურადღებით წაიკითხავ ტექსტს, შეიძლება თვითონაც მიხვდე. მაგრამ ხელოვნურ ინტელექტს უპრობლემოდ შეუძლია, იმიტომ რომ ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია გაანალიზოს ყოველი შემდეგი სიტყვა, აი მაგალითად ჩვენ ავირჩიეთ პირველი სიტყვა. შემდეგ ხელოვნური ინტელექტი, ეს ტრანსფორმერი პოულობს რამდენიმე სიტყვას, რომელიც შეიძლება ამ სიტყვას მოყვებოდეს. და თითოეულის ალბათობას ითვლის, რომლის ალბათობა უფრო მაღალია რომ იყოს. თუ ხელოვნური ინტელექტი ამ ტექსტს გაყვება და შეამოწმებს, რომ ყველა შემდეგი სიტყვა არის ყველაზე მაღალი ალბათობის მატარებელი, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მანქანამ გააკეთა. ანუ მე ისევ რაღაც პროგრამა უნდა გამოვიყენო, რომ შევამოწმო. ხო, პროგრამა შეუძლია ამის დადგენა. ისე რაღაც ესეთ ხუმრობასავით შემხვდა ერთხელ საინტერესო დროში ვცხოვრობთო, ისა ხელოვნური ინტელექტი ამოწმებს შენ ადამიანი ხარ თუ არა, ის რო გამოდის ხოლმე სპეციალური ტესტი. ხო, შენ ხო ვერ მიხვდები მაგის მიხედვით. არის რამდენიმე ტესტები, მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე ძველი ტესტია ჩინური ოთახის ტესტი. როდესაც შენ ზიხარ ოთახში. ამ ოთახს აქვს ერთი პატარა ფანჯარა. შენ ვერ ხედავ ადამიანებს და შენ გაწვდიან ბარათებს, რომელზეც წერია შეკითხვა ჩინურად. ან ისეთ ენაზე, რომელიც შენ არ გესმის საერთოდ. მაგრამ შენ გაქვს წიგნი, რომელშიც არის ყველა შესაძლო შეკითხვაზე პასუხი. შენ ამ ბარათის იეროგლიფებს კითხულობ, პოულობ შეკითხვების ნაწილში და იღებ იმ პასუხს და უბრუნებ უკან. ანუ შენ გააზრებული არა გაქვს. შენ გააზრებული არა გაქვს, მაგრამ ყოველთვის აძლევ სწორ პასუხს. ხო, თუ იეროგლიფს სწორად იპოვ იმ შენ იმაში და მანქანა ადვილად პოულობს. მანქანა ძალიან ადვილად პოულობს. მაშინ ესეთ ჩინურად ეს ისეთია, ეს არის ხელოვნური ინტელექტის პარადოქსები, რომელიც ჯერ კიდევ ამოუხსნელია. აი მაგალითად ამ შემთხვევაში ესეთ მანქანას შეიძლება ეწოდეს ინტელექტი. შეიძლება ეწოდოს ან იმ ადამიანს, რომელიც იმ ფანჯრის უკან ზის, შეიძლება ეწოდოს ჩინურის მცოდნე. აი, მათ არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომელზეც ზუსტი პასუხი არ ვიცი არსებობს თუ არა, კერძოდ რა არის ეს ინტელექტი საერთოდ? თუ გიფიქრია ამაზე? ინტელექტი ალბათ განმარტებით ჯობია ენციკლოპედიაში წავიკითხოთ, იქ უფრო კარგად იქნება განმარტებული. მაგრამ ინტელექტი ეს არის ყველაფრის კომბინაცია, ეს არის ჩვენი შეგრძნებები, ჩვენი მეხსიერებები, ჩვენი ანალიზის უნარი, აბსტრაქციის უნარი, რეფლექსიის უნარი, ანუ საკუთარ თავთან საუბრის უნარი. ხო, ეგ ყველა თვისება არის სინამდვილეში არის გარკვეული ინფორმაციის მიღების და გადამუშავების უნარი იმისთვის, რომ შენ იცხოვრო და იცოცხლო, ხო, როგორც ცოცხალმა არსებმა. მიიღო გადაწყვეტილებები. ხო, არსებობს ესეთი ფილოსოფოსი ნოე ჰარარი, რომელიც კი ვახსენე ადრეც მე მგონი, რომელიც მასეთ საკითხებზე მუშაობს და მასეთ საკითხებზე წიგნი აქვს გამოცემული რეალური ინტელექტი და ხელოვნური ინტელექტი და რას გამოიწვევს ეს ადამიანთა ცხოვრებაში. ნუ ის ამაში დიდ რისკსაც ხედავს, მაგრამ შენ როგორ უყურებ, არის რისკი იმაში, რომ ხელოვნური ინტელექტი ასე სწრაფად ვითარდება? ხელოვნური ინტელექტი რომ პასუხობდეს მარტო ტექნიკურ შეკითხვებზე, პრობლემები არ იქნებოდა. მაგრამ ხელოვნურ ინტელექტს ხშირად უსვამენ შეკითხვებს, სადაც არის მორალური გადაწყვეტილება მისაღები. სწორია ეს საქციელი თუ არ არის სწორი ეს საქციელი. აი ეს მორალური კოდექსი ხელოვნური ინტელექტის დღესაც არის ძალიან დიდი საუბრების და გარჩევების თემა. აი როგორ უნდა ვასწავლოთ აი ამ იმას ტრანსფორმერს, რა არის სწორი გადაწყვეტილება და რა არის არასწორი გადაწყვეტილება, რა არის მორალური გადაწყვეტილება და რა არის ამორალური გადაწყვეტილება. თუ ამისთვის გამოვიყენებთ ადამიანების საქციელს, ეს ყველაფერი დროში იცვლებოდა. მაგალითად 100 წლის წინ რაღაც იყო სწორი, დღეს აღარ არის იგივე სწორი. არის მეორე გზა, რომ შეიქმნას რაღაც კონსტიტუცია, რაღაც კოდექსი ხელოვნური ინტელექტისთვის. სადაც იქნება ის წესები ჩამოყალიბებული, რომელსაც ის უნდა შექმნას ის კოდექსი. ხო, აი ვინ უნდა შექმნას ის კოდექსი, ხო? ამიტომაც აი ეს არის ჯერჯერობით ერთ-ერთი ისეთი პარადოქსი, არის მოაზროვნე არსება ჩვენს გვერდით, რომელსაც შეგიძლია ესაუბრო ყველაფერზე, მაგრამ რამდენად ჩვეულებრივ დღეს როგორ არის? დღეს ეს ტრანსფორმერი ერგება ტრენდს, თან ეს ყველაფერი ხო ქვეყნიდან ქვეყანაშიც განსხვავდება. მაგალითად, რჩევა, რომელიც შეიძლება ერთ ქვეყანაში სწორი იყოს, მეორე ქვეყანაში შეიძლება არასწორი აღმოჩნდეს. მაგას ითვალისწინებს. ხო, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით მუშაობს დღეს ეს სისტემა. მაგრამ აი ეს არის ალბათ ისეთი პრობლემები, რომლებიც გადასაწყვეტია, რომლებსაც ფსიქოლოგები დაჭირდებიან, მორალისტები დაჭირდებიან. აი ფსიქოლოგები და ხელოვნური ინტელექტის პროგრამისტები უნდა დაგვსვათ ერთად, ესე იგი და მორალისტები. მანც გაარჩიეთ. მორალისტები, არ ვიცი რანაირიც, მაგრამ ეგ არის ფსიქოლოგიური საკითხი, მაგრამ ასე მორალური საკითხიც არის, რომელზეც ალბათ აი ხო ჩვენს ადამიანს უნდა ქონდეს ნაფიქრი. ჩვენს გონებას ხო აქვს აბსტრაქციის უნარი. მაგალითად არის თემები, რომლებიც აბსტრაქტულია, ეს არის ეთიკა, ესთეტიკა, რელიგია, ფილოსოფია. ეს ჩვეულებრივ არის ისეთი აბსტრაქტული თემები. უსასრულობა მაგალითად. აი ეს ყველაფერი ჩვენ უსასრულობის წარმოდგენა არ შეგვიძლია, უბრალოდ ხო, უსასრულობის წარმოდგენას ყველაზე კარგად ალბათ გვაძლევს, როცა ვარსკვლავებიან ცას უყურებ და მათემატიკა. სადაც აი ეს რიცხვების მათემატიკაში კი არის უსასრულობა, მაგრამ ჩვენ წარმოდგენა არ შეგვიძლია. წარმოდგენა არ შეგვიძლია, ხო. მაგრამ მაინც ხო ვიყენებთ ამ ცნებას ჩვენს ფიქრში. მათემატიკურად მესმის. მათემატიკურად ვიყენებთ ხო ამ ფიქრში, ის იმაშიც რა ქვია, რაღაც წარმოდგენებში და აბსტრაქციის დროს ვიყენებთ. მე ერთი საკითხი მახსენდება ახლა ეს ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ძირ-ძირობამდე ვერ ჩავალთ და ყველაფერს ვერ განვიხილავთ, მაგრამ ზოგიერთი რაღაცა მინდა რომ ამასთან დავაკავშირო. მახსოვს ადრე წლების წინ იყო შემხვდა რაღაცა საიტი იყო თუ რაღაც ეგეთი იყო, სადაც ნებისმიერი ტექსტი რო დაგეწერა, გეტყოდა იქ სად ქონდა განთავსებული ეს, ანუ ყველანაირი შესაძლო კომბინაცია იყო ჩაწერილი რაღაც უჯრებში განლაგებული. და ეს რამენაირად უკავშირდება ამ ხელოვნური ინტელექტის ამბავს? შეგვხედრებით როცა აი წეღან რო კითხე. 60-იან წლებიდან დაიწყო ეს მუშაობა, მაგრამ მერე ჩაკვდა, იმიტომ რომ აი კომპიუტერები არ იყო მძლავრი საკმარისი. მაშინ ვერ მიაღწევ. ხო, კიდე მუსიკაზე 80-იანებში ისევ წამოიწია ამ თემამ და აი მაშინ გაჩნდნენ ეგეთი ჩატბოტები, რომლებსაც ჰქონდათ ესეთი ხე გადაწყვეტილებების და იმის მიხედვით შენ რას იტყოდი, შეეძლოთ ეპასუხათ, რაღაც ეპასუხათ. მაშინ ახლა ისიც გასაგებია ის ფილმები რის საფუძველზეა გადაღებული, რომელიც უფრო ადრე იყო ვიდრე იმ საფუძველზე. იმიტომ ეს ყველაფერი გაჩნდა 80, მაგრამ მერე ისევ მას ქნა, იმიტომ რომ ზღვარს მიაღწია. აი შემდეგი ზღვრისათვის უკვე აქეთ იყო რევოლუცია საჭირო მოსახდენი, რომ განვითარა. მერე ძალიან შეუწყო ხელი ამ ყველაფერს ბიტკოინების და სხვა იმის რა ქვია ვალუტის წარმოქმნამ, იმიტომ რომ გაჩნდა აუცილებლობა ძალიან ძლიერ გამომთვლელ პროცესორებზე. კი. და მაშინ დაიწყო აი ეს მრავალბირთვიანი პროცესორების მასიური წარმოება. ფაქტიურად ეს არის იგივე სისტემები, რომელიც გამოიყენება ამ იმის რა ქვია ხელოვნური ინტელექტის სწავლებისას და მუშაობის დროს. მრავალბირთვიანი პროცესორები. აი ერთად მოხდა ძალიან ბევრი კომბინაცია 2000-იან წლების დაალოს. არა, საქმე ის არის, რომ არ ვიცი სხვას როგორ, მაგრამ ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ეს განვითარება თანდათან უფრო ჩქარდება თვით ყველა პროცესი, რა თქმა უნდა დაჩქარდება. ერთმანეთს რო არის დაწყობილი, თავიდან თუ თითო ისტრიალებდა, ასე ვთქვათ, ერთმანეთს ემატება ესენი და თანდათან მეტი და მეტი ფენა უფრო და უფრო სწრაფ განვითარებას იწვევს. ხო, როგორც ის, რა ქვია, ზვავ აგროვებს და აგროვებს. ვითარდება, მერე ხდება რაღაც რევოლუციური ნახტომი. აი ახლა მაგალითად იგივე ეს ტრანსფორმერი, ეს არის რევოლუციური ნახტომი ყველაფრის იმისგან, რაც მანამდე იყო. ხო. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ხელოვნურ ინტელექტს რა თქმა უნდა ვიყენებ უკვე კაი ხანია, მაგრამ აი ტრანსფორმერის შესახებ არ ვიცოდი, რომ ეგ ყველაფერი ამ ტრანსფორმერს ეყრდნობოდა, თუნდაც ხო, ეს არის 100 T GPT-ში. GPT-ში, ხო, მივხვდი. ხო, და მერე სწორედ ეს GPT, ეხლა ეს GPT არის როგორც წარმოიდგინე უზარმაზარი მატრიცა, რომელმაც ყველაფერზე იცის პასუხი და რომელიც არაფერზე არასდროს არ იტყვის, არ ვიცი. რაღაც პასუხს, მაგრამ მაინც შექმნის. მაგრამ ხშირად იტყუება. მაგრამ ხშირად არ იტყუება. იმისათვის რომ ამ სისტემასთან ურთიერთობა ყოფილიყო, შეიქმნა, ამისათვის იქნება ძალიან ბევრი გარე პროგრამები, რომლებიც ამ ტრანსფორმერს იყენებს სხვადასხვა ფუნქციების. მაგალითად არის Grammarly ეგეთი ცნობილი პროგრამა, რომელიც ამოწმებს შენს ტექსტებს. ისიც დიდი ხანია რაც არსებობს. დიდი ხანია არსებობს, მაგრამ ძველი ვერსიებისაც ეხლა მაგალითად მე მგონი ბოლო Grammarly ხმარობს GPT 3.5-ზე. დაიწერა ასევე პროგრამა ChatGPT. ეს არის პროგრამა, რომელიც აკეთებს ბაძავს აი სწორედ იმ 90-იანი წლების ჩატ რუმებს. როდესაც შენ ზიხარ და ვიღაცას ესაუბრები. უსვამს შეკითხვას და ის გპასუხობს. ხო და ის რატომ მითხარი არ იტყუება, ხანდახან არასწორ პასუხებს რატო იძლევა? ეს უბრალოდ შეცდომაც რო იყოს, მაინც ტყუილი გამოდის. ტყუილი არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ამ სისტემაში არ არის სიმართლე. აი ამ სისტემას არავინ არ ამოწმებს ეს პასუხი, ეს როგორ შეიქმნა. ამ სისტემამ, აი იმიტომაც არის ტრანსფორმერი და generative transformer. ეს სისტემა ყველა შეკითხვაზე მოგცემს ტექსტუალურ პასუხს. არა, ტექსტს იძლევა, მაგრამ მცდარ პასუხს რო იძლევა, ეგ ეს უკვე შენი ის არის, რომ შეამოწმო, არის მცდარი პასუხი თუ არა. შეგიძლია აიძულო, შეგიძლია გააკეთებინო deep research-ი, დაუბრუნო ეს პასუხი და უთხრა რომ გამიანილესო. კი, კი, ჯდილობიანია, მაგრამ საყვედურს ვერ იტყვი. ხო, აი ესეც ის არის, იცი ეს მორალური უნდა ესეც ის არის კოდექსი, რომ რა შემთხვევაში მოიხადოს ბოდიში. რა შემთხვევაში მოიხადოს მადლობა. ხო, მადლობასაც იხდის ხოლმე, რომ შეუსწორე რაღაცები და უთხარი, მადლობა მას დავიმახსოვრებ. წარმოიდგინე, რომ ეს არის ესეთი დიდი მატრიცა, მრავალფენიანი, მრავალგანზომილებიანი, რომელშიც ეს ტექსტი არის დალაგებული და მოთავსებული სტილის მიხედვით, დროის მიხედვით, გრამატიკის მიხედვით, ენის მიხედვით და მაგას ფიზიკურად რომელიმე სერვერზე ინახავს ერთიანად თუ უბრალოდ მისამართები იცის, სად არის განთავსებული ესა თუ ის ინფორმაცია? არა, ალბათ ეს რამდენიმე სერვერზეა ეს განლაგებული. ხო, იმიტომ რომ ერთ სერვერზე მაგის თავმოყრა შეუძლებელი იქნება. ეხლა შენ შეგიძლია აიღო პატარა მოდელი და გქონდეს საკუთარ კომპიუტერზე სახლში. ამ შემთხვევაში საერთოდ არ გჭირდება ინტერნეტი. თუ გჭირდება წერილების, პატარა ლექსების გენერირება, ან პატარა ფოტოსურათების გენერირება, პატარა ვიდეოების გენერირება, ეს თავისუფლად შეგიძლია გააკეთო ერთ საკუთარ სახლის კომპიუტერზე. ხო, მაგრამ იმას ვერ ექნება იმხელა ბაზა, რამხელა ბაზაც ჩვეულებრივ ინტერნეტში. ეს შენი კომპიუტერის შესაძლებლობებზეა. ხო. იმიტომ რომ ეს ბაზები, ანუ ეს ნასწავლი ინფორმაცია, ანუ ცოდნა, რომელსაც ქვია, არის სხვადასხვა ზომის. ისე თვითონ მაგის პროგრამა რამდენად დიდი არის? პროგრამა არ არის ძალიან დიდი, დიდი არის აი ეს მონაცემთა ბაზა, რომელიც ხო, მონაცემთა ბაზა, მთავარი, ასე ვთქვათ, მეხსიერება ტევადი, მაგრამ თვითონ პროგრამა, რა ვიცი, ახლა მე პროგრამირებაში რაც ვიცი, ეს არსებობს ციკლები, ქვეპროგრამები, რაღაცები, რაღაც ეგეთები. თვითონ ეს პროგრამა ზუსტად ეგეთი პროგრამული ენით არის დაწერილი, მაგრამ ეძებს აი ამ მატრიცაში, ამ მრავალგანზომილ ენერ. თავის თავს თუ ცვლის? არა, კოდი თავის თავს არ ცვლის. არ ცვლის თავის თავს? არა. ეს ჯერ კიდევ მომავალია. კოდი არ ცვლის, მაგრამ შეუძლია შეცვალოს ისე, რომ ის როგორ ეძებს ამ ყველაფერს. მაგალითად, ეხლა შენ რომ უთხრა დამიწერე ლექსი, ყველაფრის მითითების გარეშე. რაღაცა ლექსს დაწერს. მაგრამ როგორც კი ეტყვი, რომ დამიწერე ლექსი მაგალითად სიყვარულზე, მაშინ უკვე იცის, იპოვის რაღაცა ფორმატს, რომელიც ის არის და დაგიწერს ამ სიყვარულზე ლექსს. მაგალითად, შენ რო უთხრა რა ფერისაა ცა. ხო. ჩვეულებრივ შეკითხვაზე გიპასუხებს ალბათ სიტყვას ცისფერს. მაგრამ თუ ეს მოთხოვნა არის ტექსტისთვის, შეიძლება გამოიყეროს ფირუზისფერი. იმიტომ რომ განა მარტო სიტყვებს შორის არის კავშირი შენახული. არის შენახული კიდევ რომელი სიტყვები, რომელი ტიპის ტექსტებში გამოიყენება. ხო. და რადგან მაგას ცივად ანგარიშობს და არა ემოციურად ადამიანისგან განსხვავებით, ეგ ყოველთვის ზუსტად იპოვის იმ შესაბამისობას და იმ კომბინაციას, რომელიც უფრო შეესაბამება არსებულ მოთხოვნას. იმიტომაც ქვია ესეთ სისტემებს სტატისტიკური სისტემები. ეს არის ფაქტიურად სტატისტიკური სისტემა. გახსოვს აი Nokia-ს ტელეფონებზე გაჩნდა პირველად მე მგონი T9 ტექსტის შეტანის, როცა შენ იწყებდი ასოების ბეჭდას და ის ამთავრებდა იმ სიტყვას. განსაკუთრებით ინგლისურად. არ მახსოვს Nokia მქონია, მაგრამ ხო, აი დაახლოებით ესე მუშაობს. ანუ ვარაუდობს, რომ ამ სიტყვას უნდა წერდე და გეხმარება, ხო? მაგრამ როგორ თუ დაეთანხმები და იმ სიტყვას, მაშინვე შემოგთავაზებს უკვე შემდეგ სიტყვას. თუ იმასაც დაეთანხმები, შემოგთავაზებს შემდეგ სიტყვას. ეგ ძალიან საკმაოდ ძველი ამბავია. ძალიან ძველი ამბავია, ხო, ძალიან ძველი ამბავი. ის არ ითვალისწინებდა არც ემოციებს, არც სტილს, იმან არ იცოდა შენ ლექსს წერ, მოთხრობას წერ, SMS-ს წერ, პოსტს ეს უგზავნი. ამან ეს ყველაფერი უკვე იცის. ხო. ახლა ყველაფერი ამის შემდეგ, რაც ჩვენ ხელოვნურ ინტელექტზე ვილაპარაკეთ და გამოვიდა, რომ ჩვენი გადაცემის ძირითადი ნაწილი მისი რაობის გარჩევას მოვანდომეთ და პატივცემულო ტელემაყურებლებო გესმით ალბათ, რომ ნახევარი საათი და არც 100 ჯერ ნახევარი საათი არ ეყოფა გაარჩიო ხელოვნური ინტელექტის რაობა რას წარმოადგენს, ჩვენ ძალიან ზედაპირულად განვიხილეთ. ამასთანავე მინდა კიდე რაღაცნაირად მიუბრუნდე იმ საკითხს, რას შეცვლის ხელოვნური ინტელექტი სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში. სოციალურმა ქსელებმა ისედაც ხო რეალური ფიზიკური ურთიერთობას მოგვწყვიტა ჩვენ, მაგაზე ანეკდოტებიც კი არის. მაგალითად, დამომახსოვრდა ადრე წლების წინ წავეკითხე ვიღაცამ დაწერა, გუშინო ჩვენთანო შუქი გაითიშაო თუ ინტერნეტი გაითიშაო და მომიხდა ოჯახის წევრებთან ერთად საღამოს გატარებაო. და აღმოვაჩინე, რომ თურმე ძალიან კარგი ხალხი ყოფილაო, მე სიამოვნა მათთან ურთიერთობაო. ანუ რაღაც ესეთი დამოკიდებულება გამოწვეულია იმით, რომ ადამიანები იმდენად ჩაერთნენ ამ სოციალურ ქსელებში, რომ პირადი უშუალო არავერბალური ურთიერთობები თითქმის ძალიან, თითქმის რა ნული არ არის, მაგრამ ძალიან შემცირდა. ხოლო ხელოვნური ინტელექტის შემოსვლა ამ ურთიერთობებს კიდე შეამცირებს ალბათ. თუ არ შეამცირებს? ან შეამცირებს, ან არ შეამცირებს. გაამარტივებს. მაგალითად, შენ შეგიძლია შენ შეყვარებულს შექსპირის დონის სონეტებით ელაპარაკო. ან ისეთივე მხიარული და ენამოსწრებული იყო სირანო დი ბერჟერაკ, ყველაფერზე გქონდეს სწორი პასუხი. შეიძლება იყო ძალიან შენთან ლექსი დამიწერეო, ახლა იმასთან წავა, ხო? ეს ყველაფერი. მაგრამ იცი ისევ ის არის, აი გაჩნდა მოთხოვნილება ამისი, როცა ყველაფერი გახდა ციფრული, მერე ავტომატურად ჩნდება სურვილი, რომ ეს ყველაფერი ძალიან ადვილად ციფრული ინფორმაცია ადვილი შესანახია, ადვილი გადასაცემია და როგორც ჩანს ძალიან ადვილი შესაქმნელია. ახლა ჩვენ რო გვქონდეს მაგალითად ფუნჯი და საღებავები და ტილო, რომ შევქმნათ რაღაც ნახატი, თუნდაც აბსტრაქტული, აუცილებლად დაგვჭირდება რაღაც მექანიკური მანქანა, რომელიც ამ ფუნჯს ჩააწევს საღებავში, გაუსვავს იმას, ჩაუსვავს იმას. იმისათვის, რომ გააკეთო ციფრული ფოტოგრაფიის სინთეზი, იგივე აბსტრაქტულის, არაფერი არ გჭირდება, გჭირდება რამდენიმე ხაზი კოდის, რომელიმე ენაზე. და რაღაც სურათს შეგიქმნის. აი ამან მოიტანა, აი ეხლა მაგალითად იგივე ტრანსფორმერს, განა მარტო ტექსტის გენერირება შეუძლია ნახატის გენერირება. შეუძლია ვიდეოს გენერირება. შეუძლია მთელი საუბრის გენერირება. შენ შეგიძლია რომ მაგალითად რომელიმე შენ თუნდაც საქმიან პარტნიორთან ურთიერთობა მთლიანად რომელიმე GPT-ს დაავალო. და სავარაუდოდ შესანიშნავად გაართმევს თავს. შეცვლის ურთიერთობებს, რა თქმა უნდა, შეცვლის, მაგრამ საით შეცვლის და როგორ შეცვლის? მე მეშინია და არასასურველი იქნება თუ ეს ურთიერთობები უფრო ხელოვნური და ისეთი გახდება. და მაგრამ აი ეხლა რო წარმოიდგინე მაინც მიდის თუ არა მაგას ვერ ხვდები. აი მე წეღან რო ვილაპარაკეთ ფენებზე. ხო. ხელოვნური ინტელექტი, მაგალითად პირველი თაობები იყო 3-4 ფენა მარტო. და ეს საკმარისი იყო ვთქვათ ტექნიკური. დღეს არც კი ვიცით რამდენია. აი მაგალითად GPT-5-ზე ამბობენ რომ ეს რამდენიმე ასეული ფენაა. წარმოიდგინე რამდენი სხვადასხვა პარამეტრი ტექსტის იშიფრება და ინახება ამ მატრიცაში. აი ამ სისტემის ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი კონტენტი, იმიტომ რომ შემდეგ ფაქტიურად დღეს რაც გვაქვს ტექსტი ამ სისტემაში უკვე ჩატვირთულია. იმისათვის რომ მაგალითად გავრცნოთ მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე ვერსიები ამ სისტემის, ჩვენ გვჭირდება ახალი ტექსტი, რომელიც უნდა შეიქმნას. თუ ამ ტექსტის დიდი ნაწილი GPT შექმნილი იქნება, მაშინ შეიძლება ძალიან საინტერესო შედეგები გამოვიდეს შემდეგ და შემდეგ თაობებში. ადამიანის როლი სად არის? ადამიანის როლი ალბათ იქ იქნება, სადაც იყო, როცა ადამიანმა გააკეთა კალკულატორი. ამან ხომ არ მოშალა არაფერი, უბრალოდ გააადვილა რაღაც საქმიანობა. ხო, ისე მაგ უკვე სუფთად ეკონომიკური საკითხია, როდესაც ფიქრობენ, რომ ეს ახალი ტექნოლოგიების შემოსვლა ადამიანების სამუშაოს დააკარგვინებს და ასე შემდეგ აღარ იქნება. ეგ სულ იყო 200 წლის წინაც იყო, როდესაც ტექნოლოგიები შემოდიოდა ახალი. ცხვარმა შეჭამა. ხო, მაგრამ სინამდვილეში მაგ დროს ყოველთვის ხდებოდა ესეთი რაღაცა, რომ ახალი მანქანა რო შემოვიდა და დანადგარი, ამან გაამარტივა და შეამცირა ადამიანის ხელის საჭიროება, დავუშვათ იგივე ფიზიკურ შრომაზე ან რაღაცა, მაგრამ სამაგეროდ უფრო მეტად საჭირო გახდა ოფისური სამუშაო, ანუ დავუშვათ მერე მოგვიანებით პროგრამირება და ასე შემდეგ. ანუ სამუშაოები კი არ გაქრა, არამედ უფრო მეტი მრავალფეროვანი სამუშაო და უფრო კვალიფიციური მუშახელი გახდა საჭირო. მუშახელი ნებისმიერი მიმართულებით. ამიტომ საბოლოო ჯამში იმან რომ შრომა გაადვილდა, გამოიწვია არა სამუშაო ადგილების შემცირება, არამედ იგივე რაოდენობის დასაქმებულმა ადამიანმა შექმნა უფრო მეტი დოვლათი და ცხოვრების დონე გაუმჯობესდა. გეთანხმები. ეს არის იმ განვითარების შედეგი, რაც მე-19 საუკუნეში მოხდა, მე-20 საუკუნეში მოხდა. მაგრამ რას იზამს ხელოვნური ინტელექტი ახლა? ხომ არ ჩაანაცვლოს ადამიანებს? ხელოვნური ინტელექტი ალბათ ადამიანებს ჩაანაცვლებს, ალბათ რაღაც პროფესიები გაქრება. როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის. ახლა პროფესია როცა ქრება, ადამიანები, რომლებიც იმ პროფესიაში არიან, გადადიან რამე მონათესავე პოულობენ, ან ზოგიერთი მზად არის, რომ საერთოდ შეიცვალოს თავისი პროფესია. მაგრამ ახალი მომავალი თაობა იმ პროფესიას უკვე აღარ აითვისებს. ხო და ეს რამდენი პროფესია არსებობდა, რომელიც დღეს აღარ არსებობს. კი. მაგალითად ეტლების დამამზადებელი კომპანიები აღარ არსებობს დღეს, ხო? თუნდაც ეხლა რამდენი წლის წინ კიდევ ბეჭდავდნენ, იყო ესეთი ჩვეულებრივი ამკრებები, რომლებიც ამ ტყუის ბეჭდავები. ხო, იმის რომ ხო გაქრა ეს პროფესიები. ძალიან მანქანაზე რომ მუშაობდნენ, ხო? ხო, საბეჭდ მანქანაზე. ალბათ სადღაც კიდევ ბეჭდავენ, შეაქვთ ეს ინფორმაცია სადღაც, მაგრამ ეს ყველაფერი ამიტომაც ბაზარზე, შრომის ბაზარზე ცვლილებები მოხდება. სავარაუდოდ დღესაც უკვე ხდება. მაგალითად მე მინახია კომპანიები, სადაც ადრე თუ 3-4 კაცი იჯდა მარკეტინგის განყოფილებაში, რომელიც კლიენტებთან ურთიერთობდა, ბროშურებს ამზადებდა, პრეზენტაციებს აკეთებდა, დარჩა ერთი, რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს იმ ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. პროგრამირებაშიც დიდი ცვლილებებია. აი თუ შენ გაქვს წარმოდგენილი შენი პროგრამის სტრუქტურა, წარმოდგენილი გაქვს შენი პროგრამის არქიტექტურა, უშუალოდ კოდი, საკმაოდ ხარისხიანი, დღესვე შეუძლია დაგიწეროს ამ სისტემას. კი, იცოდე, ეგ რომელიღაც სისტემაში ვცადე და საკმაოდ კარგი კოდი მომიწა, რომელიც მუშაობს. ამიტომ ეხლა აი მაგალითად დამწყები ჯუნიორ პროგრამისტები შეიძლება რომ ისეთი საჭირო აღარ იყონ ცოტა ხანში. ხო, მაგრამ მეორე მხრივ თუ ეგ ეტაპი არ გაიარა პროგრამისტმა, მაღალკვალიფიციურ იმას როგორ მიაღწევს? ანუ პრაქტიკა ხო უნდა დააგროვოს როგორღაც. რა არის იცი, ეხლა შენც ხო პროგრამირება ძალიან ადრე დაიწყე. ამიტომ ეხლა როცა მივედით იქამდე, რომ მაგალითად Python-ის ერთი სიტყვა print ცვლის აი იმ კოდებს, რომელიც ადრე ხელით გინდებოდა დაწერა, ის პროგრამისტები ხო აღარ არიან დღეს, რომლებიც იმ ციფრებით წერდნენ. ანუ პირდაპირ სწავლობ იმას, პირდაპირ იმას სწავლობ. მაგ ერთი პრობლემაა, ადამიანი ხო არ კარგავს მაგით უნარს, რომ მთლად სიღრმეებში გაერკვიოს იმ პროცესების, რაც ხდება. ჩვენ უკვე ბევრი რამის პროცესში, მაგალითად როგორ მუშაობს შენი მანქანა ბოლომდე ხარ გარკვეული? როგორ მუშაობს შენი კომპიუტერი ბოლომდე ხარ გარკვეული? ხო, არა, რა თქმა უნდა, არც ვცდილობ, იმიტომ რომ როგორც თავიდან აღვნიშნეთ, ჩვენ ვცდილობთ ჩვენი გონების რესურსების გამოყენებას. ხო, გონება არის ენერგიის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომხმარებელი ჩვენ სხეულში ამიტომაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ენერგია დავზოგოთ, ამიტომაც იჯერებ ადვილად რაღაცებს. კი. იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გამოიკვლევ გამორიცხულ. რამდენს ვერ გამოიკვლევ და მაგრამ იცი პროგრამირება როგორი შეიძლება გახდეს? ესეც ისევ სპეკულაციაა, მე არ ვიცი რა იქნება სინამდვილეში. მაგრამ როგორც ადრე გჭირდებოდა მანქანურ კოდებზე დაწერა, ყველა ციკლის დათვლა, რამდენი ციკლი მოითხოვდა ამის ოპტიმიზაცია და რაღაცა. მივედით იქამდე, რომ ერთი სიტყვით ცვლი ამ ზოგჯერ ნახევარ გვერდ კოდს. ეხლა ავალ შემდეგ ეტაპზე, როცა მანქანას პირდაპირ ეტყვი, რომ დამიწერე კოდი იმისათვის, რომ მაგალითად იმაში რა ქვია, მაგალითად მიკროპროცესორმა აანთოს ნათურა იმისთვის. და ამას შეძლებს ამ კოდის დაწერა. ეს მოდული ადრე მოდული, რომელსაც პროგრამისტები ურთიერთობდნენ, ანუ პროგრამისტის ტოკენი, იყო პროცესორის ბრძანება. აი პროცესორის ბრძანება ისეთი დონის, გადაგზავნე ეს რიცხვი რეგისტრი A-დან რეგისტრ B-ში. უფრო პრიმიტიულიც იყო ნოლების და ერთების. ხო, უფრო პრიმიტიულიც იყო. ეხლა მე ვამბობ საიდანაც ჩვენ დავიწყეთ. დღეს ხო ეს აღარ არის. ეხლა ალბათ ეს ტოკენი, რომლითაც შენ იურთიერთებ როგორც პროგრამისტი, იქნება გაცილებით დიდი. დამიწერე ინტერფეისი მაგალითად მონაცემთა ბაზასთან. სადაც მე მინდა შევინახო ინფორმაცია, არ ვიცი, ჩემ სტუდენტების შესახებ. ეს იქნება ალბათ ყველაზე ისეთი პატარა ტოკენი. ესე იგი, მარჩიელობის ეტაპამდე მივედით. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ზუსტ იმიტომ რომ მე ხო მომავლის პროგნოზირება ძნელია. ხო, ამის პრეტენზიაც არა გვაქვს, რომ ჩვენ ზუსტად განვსაზღვროთ რა იქნება მომავალში, მაგრამ საინტერესო რო იქნება ამას ეს ნამდვილია. და ჩვენ თვალყური უნდა ვადევნოთ ამ განვითარებას, რა როგორ განვითარდება და ვადაპტირდეთ იმ ვითარებასთან, რაც შეიქმნება მომავალში ამის შედეგად. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა ზურა, საინტერესო საუბრისთვის. თუ შემდეგი რამე ისეთი იქნება კიდე საჭიროება და შემთხვევა ამ თემაზე საუბრის გასაგრძელებლად, როცა ახალი აღმოჩენები იქნება, კიდე დავჯდეთ და ვისაუბროთ მსგავსი. სიამოვნებით. მადლობა. დიდი მადლობა..